Şöpülüyor Samqvani blockchain platformu, Ethereum'iz damarsebeli. Mas Vitalik Buterin'i kuya. Çoğuş olma, zamdenimi kuyruzun armoyeri da. Test qualoze tsnobil sam asoze gaushva Twitter-shi kommentarit Ruseti sagareo sakmeta saministros mudmivi tsarmomadgeneli da tan mudmivat moloparake tavi. Moklet Buterini miichnevs rom kriptovalutebis politizeba sapthvebis shemtsvelia rogorc adamianebistvis aseve tavat platformistvis. Man Times misza interview sakmot vrtselits ramdenime dghis tsin. Buterinis azrit kriptovalutebis ganvitarebis qualoze tsudi scenari im teknologiebis სწორედ აი ამ ტექნოლოგიის დიქტატორული სახელმწიფოების მიერ ათვისება იქნება და მას სულაც არ მოსწონს ის რომ მაგალითად ელ სალვადორმა ბიტკოინი სახელმწიფო ვალუტად გამოაცხადა რადგან ამგვარად ეს ტექნოლოგია სახელმწიფოებსა და მეგაკორპორაციებს საშუალებას აძლევს ადამიანებზე ტოტალური კონტროლი გააავრცელოს და აქ უნდა აღინიშნოს რომ ბუტერინს არც ის მოსწონს რომ კრიპტო ვალუტებს სახელმწიფო დონეზე დაკანონებით ეკონომიკურად მემარჯვენე პარტიების მათ შორის შეერთებული შტატების რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები ინტერესებიან და ეთერიუმის დამფუძნებლის თქმით ამგვარად კრიპტოვალუტა ასე მემარჯვენე ცნებად იქცევა რაც ამ ტექნოლოგიის პოტენციალს საფრთხის წინაშე აყენებს. ბუტერინი მიიჩნევს რომ მარკ ზაკერბერგის მსგავსად ეპოქალური გადაწყვეტილებებისა და მომხმარებელთა მონაცემებით ფინანსური სარგებლის მიღების უფლება მას არ უნდა ჰქონდეს და მსურს მქონდეს ეკოსისტემა რომელშიც უამრავი კარგი და ცუდი სიგიჟე მოხდება. ამბობს ბუტერენი. Ну, чуди сигиჟე არის ის, როცა სისტემაში უზარმაზარი ფული ტრიალებს, რომელიც ჰაკერების ინდუსტრიას ასუბსიდირებს, ხოლო კარგი სიგიჟე ის არის, რომ საბოლოო ჯამში ეს ეკოსისტემა სამეცნიერო ნაშრომებს განვითარებას და უამრავ საჯარო სიკეთეს წარმოშობს. ჩვენ კი მიზნად უნდა დავისახოთ, რომ სიკეთე უფრო მეტი იყოს. აი, ამას აცხადებს ეთერიუმის ლეგენდარული დამფუძნებელი.